Alias Tommy Stabile. Ალიას ტომის ტბა სიდიდით მესამე ტბაა საქართველოში. ქალაქ ფოთთან, იქ სადაც შავ ზღვას დასავლეთ საქართველოს უდიდესი მდინარე რიონი ერთვის, ზღვისპირს მიტმასნილია ალიას ტომის ტბა. ზღვისგან იგი 2 კილომეტრამდე სიგანის ქვიშის ზოლითაა გამოყოფილი. როგორც ფიქრობენ, ეს ტბა წარსულში შავი ზღვის უბეს წარმოადგენდა და მხოლოდ ისტორიულ პერიოდში გამოეყო იგი ნალექების დაგროვების შედეგად, რომელიც ზღვაში მდინარე რიონს შექონდა და ახლაც შეაქვს. იმასაც ფიქრობენ, რომ ოდესღაც ამ უბეში თვითონ რიონი ჩაედინებოდა. აქედან უნდა წარმოდგებოდეს მისი სახელწოდებაც. პალეო, ანუ პალაიოს, ხომ ძველს ნიშნავს ბერძნულად, ხოლო სტომა პირს, შესართავს. პალეოს ტომი, ძველი შესართავი. ეგნატე ნინოშვილი თავის ნაწარმოებში პალიას ტომის ტბა წერს. პალიას ტომის შესახებ გურიაში არსებობს ერთი ლეგენდა. ახლა რომ ტბაა, იმ ადგილას უწინ თურმე ხმელეთი იყო. ზეთ ხალხი იდგა და ამ ხალხს პალიას ტომს ეძახდნენ. ერთ დღეს ხმელეთმა ძირს დაიწია. ერთ ადგილას მიწა გაირღვა, უცბად წყალი ამოვარდა დედამიწიდან და მთელი სოფელი დაფარა. აქაური ხალხიც და ყოველივე სულდგმული დაიქცო. მხოლოდ ერთმა დიაკვანმა მოასწრო, დაიტაცა მთავარანგელოზის ხატი, აიტანა ჯუმათის მთაზე და იქ შემდეგ ამ ხატს ეკლესია აუშენეს. ეს დიაკვანიც გვარად დარჩია, დეკანოზად დააყენესო. ჯუმათის მთაზე ეკლესია, მონასტერი დღესაც არსებობს და დარჩიები ახლა ცხოვრობენ სოფელ ჯუმათში. ბევრი მათგანი სასულიერო წოდებისაა, მაგრამ ლეგენდაში მოყვანილი ამბავი რამდენად მართალია, ამის კი რა მოგახსენოთ. ალიას ტომის ტბა უფრო მის მახლობლად მდებარე მთებიდან მონაწრეთსა და დაბლობში შეგროვილ წყალს გავს, ვიდრე მიწისძვრისაგან ამოხეთქის. თუმცაღა შეუძლებელი კი არც ამ უკანასკნელშია რაიმე. საქართველოს მესამე ტბის პალიას ტომის ზედაპირის ფართობი 17.3 კვადრატულ კილომეტრს შეადგენს. ტბას მეტად დაბალი და დაჭაობებული ნაპირები აკრავს. ჭაობის ფართო ზოლსითით საკმაოდ ხშირი ტყე იზრდება. ტბის მიდამოების სილამაზეს კარგად გადმოგვცემს ეგნატე ნინოშვილი. იგი წერს: ალიას ტომის და გურიის სოფლებს შუა რიგრიგად უშველებელი ზოლებივით მდებარეობს ჯერ სოფლების ბოლოს საყანე და საბალახი ადგილები, მერე დიდი თუმცაღა ჭაობიანი, მაგრამ სხვადასხვა ხეებით მდიდარი ტყე და უკანასკნელი ისლითა და ჩალით დაფარული ადგილი, რომელსაც გურულები ეწერს ეძახიან. კარგი სანახავია ეს ეწერი გაზაფხულზე თვალს თვალის წამტაცი სიმწვანით და შემოდგომაზე ჩალისფერი სიყვითლით. თვალს იტაცებს, მაგრამ კიდეც ატყუებს. იქ სადაც თვალს ხავერდით მოფენილი გონია არემარე, ჭაობს და დამპას წყალში გეფლობა ფეხი. კარგი რამ არის ეს ეწერი მონადირისთვის მაშინ, როცა დასთოს და გახტინავს, ვეღარასად ემალება მონადირის ძაღლებს აქ ჩამოდენილი ღორი და შველი. ალიას ტომის ტბა შავ ზღვასთან დაკავშირებულია მდინარე კაპარჭინით, რომელიც ტბის ჩრდილო-დასავლეთ კუთხიდან იწყება. პარალელურად გაულის მის დასავლეთ ნაპირს და დასაწყისიდან 19 კილომეტრზე შეერთვის ზღვას. ქვიშის სერი, რომელიც კაპარჭინას ტბიდან გამოყოფს, ტბის წყალმა ორ ადგილას გაარღვია და ტბიდან მდინარისკენ უფრო მოკლე გზა ნახა. არხის გაჩენის შემდეგ ტბაში ხდება ზღვის მლაშე წყლის შემოჭრა, განსაკუთრებით დასავლეთის ქარების დროს, რაც ტბის წყლის მარილიანობის ძლიერ გაზრდას იწვევს. ტბის სანაპიროზე ცხოველები ცოტა შემორჩა, მაგრამ ის ლამაზი ეწერი, რომელიც გაზაფხულზე სიმწვანით ახარებს თვალს და შემოდგომაზე სიყვითლით, დღესაც შემორჩენილია და ისევ და ისევ კარგად გამოიყურება. ზამთრობით იქ ღორსა და შველს ძნელად თუ შეხვდებით,
სამაგიეროდ ბევრია გარეული იხვი, კოკორინა, ყურყუმელა, გარეული ბატი, ზოგჯერ გედიც კი. თუ ძალიან მოინდომებთ, იქნებ წააწყდეთ ლამაზ კოლხურ ხოხობსაც, რომელიც უკანასკნელ წლებში თითქმის მთლიანად განადგურებული იყო. პალიასტომის ტბა წყალმარჩხ ტბათა რიცხვს მიეკუთვნება. მისი მაქსიმალური სიღრმე 3 მეტრამდე აღწევს, რის გამოც ტბის მნიშვნელოვანი ნაწილი წყლის მცენარეულობით იფარება. ტბის ზედაპირის მნიშვნელოვანი ფართობი, მისი სიღრმე, ნაპირების სრულად დაუნაწევრებლობა და დაუცველ დაბლობზე მდებარეობა განსაზღვრავენ დიდი ღელვის განვითარებას ტბაზე. ტბის ეს დამახასიათებელი თვისებაც არ გამორჩენია ეგნატე ნინოშვილს. თითქოს შავ ზღვას უმზითვია ამ პატარა თავისი ნათესავისთვის ფოთიანობა, გახელება, ადამიანის მტრობა. როცა ქარი ამოიჭრება, პალიასტომიც გაშავდება, გაპირკუპრიანდება, წამოიქოჩრება, პირზე თეთრ ღურბლეს მოიყენებს და ცასა და ქვეყანას ჩაყლაპას უპირებს ეს პატარა ვეშაპი. მართლაც დიდებულად არის ნათქვამი. პალიასტომი თევზით მდიდარი ტბაა. მასში ცხოვრობს 40-მდე სახეობის თევზი, რომელთაგან სარეწაო მნიშვნელობა ჰქონდა მტკნარი წყლის თევზებს, ფარგას, კოპსა და კაპარჭინას. დიდი სარეწაო მნიშვნელობა ჰქონდა კეფალს. მტაცებელი თევზებიდან აქ ბევრი იყო ლოქო და ქარიყლაპია, რომელსაც ადგილზე წერას ეძახიან. უკანასკნელ 4-5 ათეული წლის განმავლობაში თევზის რაოდენობა ტბაში ძლიერ შემცირდა, რაც გამოიწვია ზღვის წყლის შემოჭრამ და ტბის წყლის მარილიანობამ. თევზის სახეობათა რაოდენობა ტბაში იგივეა, რაც წინათ იყო, მხოლოდ მნიშვნელოვნად შემცირდა მტკნარი წყლის თევზების რაოდენობა. ახლა დგას საკითხი ამ ტბის ხელოვნურად გამტკნარების და მისი პროდუქტიულობის აღდგენისა.